Guru Imnadzestan ertad uiqebt akhla saubars pirdapir etershi is ukve aris Rustavelis gamzirze momitingebtan ertad Guru pirlol rikshi garda im mzime dgheebisa da ghameebisa romlebits nakhet chven qvelam ertad aris zalyan tsinikuris ganzkhadebebi romlebits gvesmis ai magalitad Irakli Qobakhidze romelits dghes gamovida da tkva rom zalovanma strukturebma umaghlesi khareskhis humanuroba achvenes aktsiebis darbevis dros da shemdgom otsnebis liderebma daamates tsinikurad rom kanon proyektis kanonis gatsveba mokhteba sakanomdeblo organodan pirlol rikshi კითხავთ ხომ არ არის ეს სათხო არა და თუ შევაფათ თუ გავითვალისწინებთ განცხადებებს რომლებიც კეთდება ეს ხომ არ არის პროპაგანდაზე გათვლილი მორიგი შეფასებები მოგესალმებით პირველ რიგში ზოგადად უნდა ითქვას რომ ის რაც ბოლო დღეებში საქართველოს პარლამენტთან ხდება ეს არის ძალიან ბუნებრივი და ძალიან ღირსეული და ჯანსაღი პროტესტი არასახელმწიფოებრივი არადემოკრატიული პროცესებისა რომელიც პარლამენტის შიგნით მიმდინარეობდა წინა დღეებში ხომ ეს კანონპროექტი რეალურად ეწინააღმდეგება ქვეყნის დემოკრატიული და პროევროპული განვითარების ინტერესებს და ლახავს ითოლი ჩვენგანის მშვიდობიანი ქვეყანაში ცხოვრების პერსპექტივებს რაც შეეხება დღევანდელ განცხადებებს ქართული ოცნებიდან პირველ რიგში უნდა ითქვას რომ სწორი არის ნამდვილად სწორი არის რომ ქართულმა ოცნებამ განაცხადა კანონპროექტის უკან გახმობის თაობაზე სწორედ ეს იყო ამ პროტესტის ერთ-ერთი მთავარი მოთხოვნა იმიტომ რომ არ შეიძლება ასეთი მავნებლური ქვეყნის ინტერესების საწინააღმდეგო კანონპროექტი განიხილებოდეს და მასზე მიმდინარეობდეს სერიოზული მსჯელობა საკანონმდებლო ორგანოში თუმცა ნამდვილად ჩვენ უნდა ვიყოთ ფრთხილად და ეს არის პრინციპში შუალედური პოზიცია ქართული ოცნების იმიტომ რომ დღევანდელ განცხადებაში იქვე დაანონსებული იყო რომ ისინი აპირებენ კიდევ უფრო მეტ კომუნიკაციას საზოგადოებასთან იმის თაობაზე თუ რამდენად საჭირო არის ეს კანონპროექტი. ამიტომაც დიდი შანსი არის რომ ჩვენ მომდენო დღეებში კიდევ უფრო მეტად ვიხილოთ ეს პროპაგანდა, შავი პროპაგანდა როგორც სამოქალაქო ორგანიზაციების, მედიის წარმომადგენლების წინააღმდეგ და ვიხილოთ მცდელობა იმისა რომ დააჯერონ ჩვენი მოქალაქეები რომ ეს კანონპროექტი ეს მავნებლური და ნამდვილად რუსული შინაარსის კანონპროექტი სჭირდება ამ ქვეყნის ინტერესებს. ამიტომაც დღეს მიუხედავად იმისა რომ ჩვენ აუცილებლად უნდა დავრჩეთ მშვიდობიანი პროტესტის ფარგლებში, აუცილებელი არის რომ ამ ქვეყნის მოქალაქეებმა გააგრძელონ ამ საკითხებზე პროტესტის გამოხატვა და ვიყოთ ყურადღებით ფხიზლად რომ სახელმწიფომ ხელისუფლებამ არის სარგებლოს ჩვენი მოდუნებით ყურადღების და კიდევ ერთხელ არ შემოაბრუნოს ეს მავნებლური კანონპროექტი უბრალოდ ამიტომ ვიკითხე ხომ არ არის ეს სატყუ არა იმიტომ რომ როდესაც ჩვენ გვაქვს გაკვეთილი 20 ივნისის როდესაც გიორგი გახარიას ბოდიში მოვისმინეთ და შემდგომ ნახეთ მისი დაწინაურება როდესაც გაყალბებული მიტაცებული არჩევნების შემდგომ ნახეთ ქართული ოცნების ქცევა და არაერთი დარბევა ხომ არ ემზადება მორიგი სპეცოპერაციისთვის ხელისუფლება და ეს განცხადება ხომ არ ემსახურება დროის მოგებას კი ნამდვილად ჩვენ სამწუხაროდ წარსულში არაერთხელ გვინახავს როდესაც ქართულმა ოცნებამ საჯაროდ გაკეთებული დანაპირები არ შეასრულა და ამის საპირისპირო გზით წავიდა. ამის კაფეო მაგალითია იგივე დაპირება პროპორციულ საარჩევნო სისტემაზე, ხომ? ამიტომაც ერთ-ერთი მოთხოვნა დღევანდელი აქციის ნამდვილად არის ის, რომ ფორმალურადაც პარლამენტმა რაც შეიძლება სწრაფად გააფორმოს მათი დღევანდელი განცხადება კანონპროექტის გახმობის თაობაზე. ამავდროულად აუცილებელი არის, რომ ზოგადად შეწყდეს ეს ანტიდასავლური პროპაგანდა და შეწყდეს შავი პიარი სამოქალაქო ორგანიზაციების და მედიის წარმომადგენლების წინააღმდეგ. სხვა შემთხვევაში ამ ქვეყანაში ში კიდევ უფრო მეტი შანსები იქნება არადემოკრატიული პროცესების და კიდევ უფრო მეტი შანსები იქნება სამოქალაქო სტაბილურობის შერყევისა. და ამავდროულად უნდა გავიხსენოთ ირაკლი შოთაძის მაგალითი მზაზა სარალიძის შვილის კვლელობის შემდგომ ის თითქოს გადადგა, მაგრამ შემდგომ ისევ დააბრუნეს საკუთარ თანამდებობაზე და მე კითხვის დასაწყისში ასევე ვახსენე ის დარბევა, რომელიც ნახეთ ჩვენ ორი დღის განმავლობაში ძალოვანი რგოლი ყველაფერს აკეთებდა იმისთვის, ყველანაირ არაპროპორციულ ძალას იყენებდა იმისთვის, რომ მშვიდობიანი მომიტინგეები დაერბია. ეს რას აჩვენებს? ხელისუფლება, რომელიც არის საკუთარი ხალხის წინააღმდეგ და მას გადახაზული აქვს ყველა წითელი ხაზი. გადაკვეთილი უბრალოდ ხო ამ ფონზე ნამდვილად ცინიკური არის ხელისუფლების მხრიდან სამოქალაქო მშვიდობაზე ან ადამიანების ჯანმრთელობის მოფრთხილებაზე საუბარი იმიტომ რომ ძალიან ბევრი ჩვენი მოქალაქე წინა დღეებში არიან აბსოლუტურად უსაფუძვლოდ დაკავებულები მათ წინააღმდეგ ზოგ შემთხვევაში იყო არაპროპორციული საპოლიციო ძალა გამოყენებული პირდაპირ საპოლიციო ძალადობის ხერხი არიან არაერთი ჩვენი მოქალაქე ამიტომაც ხო ნამდვილად ეს ცინიკური არის და აუცილებელი არის რომ სასტრაფო დროულად გათავისუფლდნენ ამ დღეებში დაკავებული ყველა ადამიანი რადგან ეს ადამიანები რეალურად იცავდნენ ამ ქვეყნის პროდასავლურ დემოკრატიული განვითარების კურს. ამიტომაც ხო ეს ამ მიმართულებით აუცილებელი არის ჩვენ დავინახოთ კონკრეტული კმენეთი ნაბიჯები ხელისუფლების წარმომადგენლების მხრიდან. ძალიან დიდი მადლობა გურო იმნაძეს უსმენდი ჩვენ პირდაპირ ეთერში ის რაც საკვირველია რჩება აქციაზე უერთდება პროტესტს რომელიც არის დედაქალაქის მთავარ გამზირზე.